გამშვიდობა ქალბატონ თამარ, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. ქალბატონ თამარ, ვიდრე თქვენი ინიციატივის დეტალებზე დავიწყებდით საუბარს, რამდენად თვლით, რამდენად შესაბამისი დრო არის ამ ინიციატივის წარმოყენებისთვის? ახლა, როდესაც იგივე დეკანოს გიორგი მამალაძის საქმეზე არის ესეთი აჟიოტაჟი შექმნილი როგორც მედიაში, ისე საზოგადოებაში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა გითხრათ, ისევ გავახმოვანოთ ჩვენს მიერ გავრცელებული განცხადება, რომ ჩვენი წინადადება ეხება სწორედ რომ მანკიერი პრაქტიკის აღმოფხვრას და არავითარ შემთხვევაში არ ეხება არც მენის თავისუფლებას, არც ეკლესიაში მყოფი პატიოსანი სასულიერო პირების მოქმედებებს და ასე შემდეგ. ჩვენ წამოვწეთ დისკუსია მნიშვნელოვან საჯარო საკითხზე და ყველა საკითხი, რომელიც საზოგადოებაზე ახდენს გავლენას, არის საჯარო დისკუსიის სფეროში შემავალი საკითხი. მე მგონია, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ჩვენ ეხლა მინდა გითხრათ, რომ დღეს არ წამოგვიწევია ეს საკითხი. გახსოვთ ალბათ, მე პარლამენტის წევრი რო ვიყავი, მაშინაც ვსაუბრობდი და საჯარო განცხადება გავაკეთე იმასთან დაკავშირებით, რომ ის დაფინანსება, რასაც იღებს საპატრიარქო სახელმწიფოსგან, უნდა იყოს ღია და გამჭვირვალე და საპატრიარქო ამ ნაწილში საზოგადოების წინაშე უნდა იყოს ანგარიშვალდებული და გავაგრძელებ თუ შეიძლება. თქვენში თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით გადავდივარ ახლა. საქმე იმაშია, რომ ჩვენ არ წამოგვიწევია ეს საკითხი, ეს პრობლემები რაც არსებობს, თავად ეკლესიიდან საპატრიარქოსთან წამოვიდა, უკვე იმდენად დაგროვდა, რომ ამ ამაზრზენი ფორმით გასკდა და მართლაც არ ვიცით რა ხდება რეალობაში. არის ადამიანი დაკავებული, რომელსაც ეკლესიის წარმომადგენელთა ერთი ნაწილი ახასიათებს როგორც დადებითად და გაოგნებულად და წარმოუდგენლად თვლის ამ ყველაფერს, მეორე ნაწილი კიდევ მეემხრობა აბსოლუტურად უპირობოდ ხელისუფლების ვერსიას და თვლის, რომ დაკავებული პირი დეკანოზი მამალაძე იქნებოდა ამის გამკეთებელი. ამ ფონზე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, სადაც დაკავებული ადამიანი ამხელს და საუბრობს იმ პრობლემებზე პატრიარქთან გაგზავნილ წერილში, თუ რაც ხდება, თუ რაც არის რეალობაში საპატრიარქოში და არამხოლოდ საპატრიარქოში, და ეს ცდება უკვე საპატრიარქოს ფარგლებს და ის ეხება მაღალი თანამდებობის პირებს და საერო ხელისუფლების წარმომადგენლებს. ქალთონ თამარ, უშვებთ რომ ეს წერილი და დეკანოზ გიორგი მამალაძის დაკავება შეიძლება ურთიერთკავშირში იყოს? მე ვერაფერს ვერ გეტყვით ამ ნაწილში. მე არ ვფიქრობ, რომ რესპუბლიკური პარტიის ფუნქცია ის არის, რომ საგამოძიებო საქმიანობა დაიწყოს, მაგრამ მე ამ ფაქტმა გამოავლინა ის, რაზეც არაერთი წელია ჩვენ ვლაპარაკობთ. ამან გამოავლინა ის, რომ ფორმა, რომლითაც ეკლესია და საპატრიარქო ფინანსდება, არის ძალზე მანკიერი ფორმა. პირველ რიგში ეს არის ხელისუფლების ჩარევა ზედმეტად ეკლესიაში. რომ დავაკონკრეტოთ, თქვენ ითხოვთ, რომ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან უნდა შეწყდეს ეკლესიის დაფინანსება. აი, ამასაც გავშლი თუ შეიძლება. დიახ, რომ გავშალოთ მაყურებლისთვის, რომ იყოს დასაგები. ერთი არის დაფინანსება, რომელსაც იღებს საპატრიარქო კონკორდატი და თქვენ რომელი დაფინანსება შეწყდეთ? ყველანაირი დაფინანსება, რომელიც მიდის ბიუჯეტიდან. კონკორდატის დაფინანსება რა არის? კონკორდატი არ ამბობს, რომ ეკლესიას მუდმივად სახელმწიფო ბიუჯეტს უნდა უხდიდეს ფულ, სახელმწიფო ბიუჯეტიდან უნდა უხდიდეს საქართველოს მოქალაქე ფულს. კონკორდატი ამბობს, რომ ეკლესიას საბჭოთა ხელისუფლების დროს მიყენებული ზიანისათვის უნდა მიეცეს კომპენსაცია. პირველად ეს დაფინანსება ატარებდა კომპენსაციის ხასიათს. მაგრამ ეხა რაში ვხედავთ რესპუბლიკელები პრობლემას? ყველა ხელისუფლება ყოველ მომდევნო ჯერზე ამ თანხას ზრდის და ამ გზით ხელისუფლება ცდილობს საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციოს ეკლესია ან ეკლესიის კონკრეტული თანამდებობის ეკლესიის კონკრეტული სასულიერო პირები. რაზეც ჩვენ გვაქვს პროტესტი, არ შეიძლება ხელისუფლება ერეოდეს ეკლესიის საქმიანობაში, ისევე როგორც არ შეიძლება ეკლესია ერეოდეს სახელისუფლების საქმიანობაში. ეხლა რატომ თვლით, რომ სიმართლეს მოკლებული არ არის ბატონი მამალაძის წერილი, რომელსაც ის უგზავნიდა პატრიარქს? საქმე იმაშია, რომ ხშირად გამოჟონავდა ინფორმაცია საერთო ინტერესების შესახებ, საერთო ბიზნესების შესახებ, მაგრამ ეს თემა ყოველთვის იყო ტაბუ და დებული. ვისი და ვისი საერთო ბიზნესების დაინტერესება? ეკლესიისა და ხელისუფლების საერთო ბიზნესების შესახებ. აქ, როდესაც ესე ვლაპარაკობ, ცალსახად ყოველთვის არ იგულისხმება, რომ მთელი ხელისუფლების გუნდი ერთიანად აკეთებს ან მთელი ეკლესია ერთიანად აკეთებს. საუბარია კონკრეტულ პირებზე, იქაც და იქაც, ორივე მხარეს. იმიტომ რომ ახლა არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ორივე ინსტიტუცია ან მომსპარი ან ასე შემდეგ, მაგრამ რო არსებობს ხარვეზები, ზუსტად აქედან გამომდინარე თავარი, რაცაც რესპუბლიკური პარტია თვლის, რომ ის მიზეზები უნდა აღმოფხროთ, რაც იძლევა
ამ მანკიერი პრაქტიკის, დამკვიდრებული პრაქტიკის გამოყენების და საკუთარ ინტერესებზე მორგების შესაძლებლობას. და აქედან გამომდინარე ჩვენ თავაზობთ, რომ თუ ხვალდა ზეგ, ეკლესია დააბსტკიცებს იმას, რომ კონკრეტული მიწის ნაკვეთი, ან კონკრეტული შენობა არის მისი საკუთრება, უბრალოდ იყო მისი საკუთრება და ამის ამადასტურებელი დოკუმენტები იქნება. ზარალი, ანუ კომპენსაციის ფორმას მიანიჭებს ამას, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არ უნდა მივცეთ, მაგრამ ასე განუკითხავად 2002 წლიდან, როდესაც ეს კონსტიტუციური შეთანხმება გაფორმდა, იმის მერე 200 მილიონზე მეტი აქვს საქართველოს მოსახლეობას კომპენსაციის სახით მიცემული ეკლესიისათვის. ვკითხოთ ამ ხალხს, თვლის თუ არა, რომ ეს არის საკმარისი. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა დავიწყოთ სწორად ის პროცესი, რასაც ქვია ზარალის შესწავლა, ჩვენ უნდა დავიწყოთ სერიოზული მსჯელობა იმაზე, უნდათ თუ არა მოქალაქეებს ყოველწლიურად მილიონობით ლარის გადახდა კომპენსაციის სახით. მაშინ იქნებ გადავიდეთ და ვისაუბროთ იმაზე, რომ კომპენსაცია კი არა, საერთოდ ვუხადოთ მუდმივად ფული, მაგრამ რატო მლიქნელობს ყველა ხელისუფლება? იმიტომ რომ ყველას უნდა საკუთარი გავლენის ქონა ეკლესიაში და ასევე ამით სარგებლობენ ეკლესიის ზოგიერთი მესეურები, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს არაერთი პროცესი იგივე საქართველოს პარლამენტში, როდესაც ეკლესია ჩარეულა საკანონმდებლო საქმიანობაში აგრესიული ფორმით. შეგვიძლია გავიხსენოთ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასაგებია პოზიციის გამოხატვა ყველა შეუძლია, მაგრამ ფორმა უნდა იყოს აბსოლუტურად მისაღები და აბსოლუტურად არააგრესიული, მაგრამ მაშინ ჩვენ გვახსოვს პარლამენტში რამ ძიმე დებატები იყო სასულიერო პირებსა და პარლამენტის წევრებს შორის. ყველაფერს ამას სჭირდება დალაგება და სწორედ აქითკენ მოუწოდეთ ჩვენ. და სანამ ეს პროცესები არ გახდება ბოლომდე გამჭვირვალე, და გამჭვირვალე უნდა იყოს, იმიტომ რომ ეკლესია საზოგადოებრივ აზრზე ახდენს გავლენას, ხელისუფლება კიდევ საზოგადოების წინაშე არის ანგარიშვალდებული, ამიტომ კარგია, რომ რაღაც ნაწილს ამ დისკუსიისას ტაბუ მოეხსნა, მაგრამ იმედია, რომ ეს თემები არ დაიხურება და ჩვენ გავაგრძელებთ კვალიფიციურ დისკუსიას სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა შევწყვიტოთ ერთმანეთის საქმეებში ჩარევა, ხელისუფლება უნდა შეწყვეტოს ეკლესიის საქმეებში ჩარევა და ეკლესიამაც უნდა თქვას უარი ზოგიერთ, ასე ვთქვათ, მაღალ თანამდებობის პირთან მჭიდრო ურთიერთობაზე და ამით სარგებლის მიღებას. გასაგებია, ქალბატონ თამარ, საბჭოთა პერიოდში ფაქტია, რომ საზოგადოებასთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ზიანი მიადგა სწორედ მართლმადებლურ ეკლესიას საქართველოში. დიახ, თქვენ აცხადებთ, რომ ახლა ეკლესიამ უნდა დაამტკიცოს ამ ზიანის ოდენობა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამას შეიძლება სახელმწიფომაც მიიღოს გარკვეულწილად? არა, მე არ მითქვამს სალსახად ეკლესიამ დაამტკიცოს მეთქი. როდესაც ან პროცედურები უნდა შემუშავდეს, მაგრამ როდესაც თქვენ არ ვიცი, იცით თუ არა პროცედურები, როგორ ხდება მაგალითად ეკლესიისთვის ტაძრის აშენებლად მიწის გადაცემა და ასე შემდეგ. როგორც წესი, ეკლესიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები თვითმართველობებში განსაკუთრებით ხშირად ხდება ეს, მიმართავენ ან მიწის გამოყოფის თხოვნით, ან ფულადი დახმარების გამოყოფის თხოვნით და ამას არ მოყვება არავითარ დასაბუთება. და ჩვენ ვამბობთ, რომ თუ ჩვენ ვიცავთ კონკორდაცს. თუმცა ამ თხოვნას ხომ ითვალისწინებს ადგილობრივი თვითმართველობა? ამაზეა საუბარი, ზუსტად ყოველგვარი დასაბუთების გარეშე ითვალისწინებს ამ თხოვნებს. და საქმე იმაშია, რომ კონკორდაცო არ ღოთ ესე დროს, იმიტომ ის ამბობს, რომ ეკლესიას კომპენსაცია უნდა მისცეს სახელმწიფომ და როდესაც არავითარ დასაბუთებას არ ითხოვს არც ცენტრალური ხელისუფლება, არც ადგილობრივი გარეშე. სხვა ადგილობრივი თვითმართველობას უფლება, რომ დასაბუთების გარეშე ან კონკრეტული გადაწყვეტილებით იანიჭებს? არა, მაპატიეთ, ესე მარტივად არ არის. ადგილობრივი თვითმართველობას თვითნებურად არავითარი გადაწყვეტილების მიღების უფლება არ აქვს. ადგილობრივი თვითმართველობა იმიტომ არის თვითმართველობა, ერთი პირის თხოვნა არ არის საკმარისი. აქ საუცილებელია მაშინ მოსახლეობის საჯარო დისკუსიის წარმოება, საჯარო განხილვები ამ თემების, იმიტომ რომ იმ ადგილობრივ უბანში, სადაც ეკლესიას აფუძნებენ, მოსახლეობამ უნდა მოითხოვოს და ასე შემდეგ. მაგრამ თავარი ის არის, რომ სახელმწიფო პოლიტიკა არ არის ერთიანი ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიღაცები ამ ქაოსს იყენებენ, პერსონები, გარკვეული პერსონები იყენებენ ამ ქაოსს საკუთარი ინტერესების სასარგებლოდ. ამაზე წერს მამალაძე თავის წერილში, სხვა რამეს კი არ წერს. და რატომ არ უნდა დავიწყოთ დაინტერესება? რატომ არ უნდა დავსვათ სწორედ ამ მიმართულებით შეკითხვები? ჩვენ არ ვართ საგამოძიებო ორგანო, რესპუბლიკური პარტია, და რა თქმა უნდა არ დავიწყებთ ეხლა იმის გამოძიებას, ნამდვილად აპირებდა და დაგეგმილი ჰქონდა თუ არა მკვლელობა. ჩვენ უბრალოდ ამ პროცესმა გამოავლინა ის ხარვეზები, რასაც არაერთი წელია ვსაუბრობთ. ხათუნა სამნიძე საკრებულოში
თითქმის ყოველ ხდომაზე აწყდება ამ პრობლემას, იმიტომ რომ თითქმის ყოველ ხდომაზე იხილება საკითხი სასულიერო პირების მონაწილეობით ეკლესიისთვის ან მიწის ან თანხის გადაცემის თაობაზე. Ამიტომ ჩვენ ვლაპარაკობთ ერთმანეთს, ნებისმიერი ესეთი გადაწყვეტილება უნდა იყოს დასაბუთებული, რაღაც გარკვეული ტიპის სტანდარტში უნდა ჯდებოდეს, იმიტომ რომ მოქალაქეებმა თვითონ უნდა გადაწყვიტონ ამ წუთას ეს ხარჯი ამისთვის უნდათ, რომ უშუალოდ რომელიღაცა ტაძარს დაეხმარონ თუ ეკლესიას დაეხმარონ თუ უფრო საჭირო იმ წუთისათვის ღონისძიებები აქვს თვითმართველობას დასაფინანსებელი. ჩვენ მოვითხოვთ სტანდარტების არსებობას და დღეს არსებული მახინჯის სისტემის დასრულებას, რომელიც გულისხმობს მუდმივად გადასახადის გადახდას ეკლესიისათვის. ქალბატონ თამარ, აქვე მინდა კითხოთ უმრავლესობის გამოხმაურებას როგორ შეაფასებდით დღეს თქვენს ინიციატივაზე? თქვენს რომ საუბარი რომ სახელმწიფო ინსტიტუტებმა შეწყვიტონ ეკლესიის დაფინანსება ასს მოკლებულია ამ ეტაპზე და ისინი ამის აუცილებლობას ვერ ხედავენ. ნამდვილად არ გამკვირვები ახლა მათი კომენტარები და როდესაც ვლაპარაკი მგონი ამაზე უკვე გაგეცით პასუხი, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება ცდილობს სწორედ ამ გზით ჰქონდეს ძალიან მჭიდრო კავშირი ეკლესიასთან და ამით მოახდინოს გავლენა ეკლესიის კონკრეტულ წარმომადგენლებზე და ეს დაფინანსება მათთვის არის სასარგებლო. ამიტომაც თვლით რომ მათ ახლა ეს არ აწყობთ, ამიტომაც თვლით რომ მათ ეს არ უნდათ. ჩვენ ვლაპარაკობთ ორგანიზაციებზე. ჩვენ არ ვლაპარაკობთ ორგანიზაციებზე და ამ ორგანიზაციებში არსებული მანკიერი პრაქტიკის დასრულება საზოგადოების და თითოეული თქვენი მაყურებლის ინტერესებში შედის. და ჩვენ არ ვამბობთ ან ვინმეს პერსონალურ საკითხს და ასე შემდეგ. თუ აქამდეც მივა საქმე, ეს გახდება საჭირო გასაგებია, მაგრამ ამ წუთას მე მგონი ამ მოვლენებმა, რაც ხდება ორი დღის განმავლობაში, სწორედ ის დაადასტურა, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ. ვიღაც ბოროტად იყენებს ამ მანკიერ პრაქტიკას და ამან მიიღო სისტემატური სახე. ეს არის მუდმივად ხელისუფლების ინტერესებში და ზოგიერთი კონკრეტული სასულიერო პირის ინტერესებშიც ალბათ. ამიტომ ჩვენ ეს უნდა დავასრულოთ და უნდა წავართვათ ყველა არაკეთილ სინდისიერ ადამიანს ამ რესურსებით ბოროტად სარგებლობის შესაძლებლობა. მადლობა ქალბატონ თამარ, მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. თქვენ შემდეგ ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ უკვე უმრავლესობა.